ძეთ მეტრე ქალაქის მერად. როგორც იცით, ჩვენი ქალაქი გახდა თვითმყოფადან მერე ჩემი გამავლელი ცხოვრება. მადლობს ამ ხელისუფლებას, რომ ხელისუფლებას, რომელსაც მე წარმოვადგენ და ერთ მე ვთვლი, რომ გააკეთა ამ ხელისუფლებამ. Და გახსოვთ, ის აბსოლუტურად არის მოფენილი იმით, რა ქვია, რაღაცა კანალიზაციო სისტემა გამოიცვალოს. Აბსოლუტურად მთელ ხალხს მოიწვიოს ამან. სხვადასხვა დაავადებების ერთობებით, რომელიც მე გამაჩნია და პირველ რიგში ჩამოვედი თამარაშვილის ქუჩაზე, იმიტომ რომ მართლაც პრობლემები ძალიან ბევრია. მე ამ უბანში ვარ, რაღაც ჩემი ცხოვრების გარკვეული ნაწილი აქ მაქვს ნაცხოვრები და მიყვარს ეს უბანი და თან ქალაქის შემოსასვლელია და მე მინდა რომ ეს უბანი ჩანდეს ჩვენი ქალაქის სახეა. პირველად ადამიანი რომ შემოდის ხედავს ამ სახეს და თქვენ თვითონ კარგად ხედავთ რა სახეც არის. ამიტომ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი რომ აქ ეს პრობლემები მოიხსნას. ახლა ჩვენ ფასადების შეღებვით არ დავიწყებთ მუშაობას. ჩვენ დავიწყებთ იმ პრობლემების მოგვარებით, რომლებიც ამ უბანში ძალიან ბევრია. ახალციხეები, კაი კაცი და ჩვენი მეგობარი და მხარდამჭერი და ნამდვილად ის ადამიანი. თქვენი ჩართულობით სულ ყველა ერთად ვიქნები და ყველა ერთად მივახცევ ძალიან მოსაწესრიგებელია ეზოები, მოსაწესრიგებელია. ამიტომ მოსახლეობასთან კონსულტაციით, მოსახლეობა პირველ რიგში, რომელსაც დააყენებს თავის უბანში, თავის ეზოში ნომერ პირველ პრობლემას, იქიდან გამომდინარე მთლიანი გუნდი დაიწყებთ იმ პრობლემაზე მუშაობას. მაში არ არის ბევრი რა. კანალიზაციას გაგიკეთებს. სულ 10 წელზე მეტია, რაც ჩვენ წინა ხელისუფლებას ვაწუხებდით განცხადებებით, ენობრივად, სიტყვიერად, კამათით, რომ გაეკეთებიათ ჩვენ უბანზე პირველ რიგში წყალი, კანალიზაცია და გზა. სამწუხაროდ, როდესაც არჩევნები მოახლოვდებოდა, დაგვპირდებოდნენ, რომ კი, აი არჩევნები დამთავრდება და გავაკეთებთ. Მაგრამ რამდენმა არჩევნებმა გაიარას ეს პრობლემა არ მოხერხდა. იმედი გვაქვს, რომ აუცილებლად ბატონი გიაც და ბატონი მამუკაც მოაკეთებენ ჩვენს, დაამთავრებენ ჩვენ პრობლემებს.